დიანა, ვიცი რომ ქართველი ხარ, გათხოვილი ხარ აქ. ხო და ქმარი არ ყავს ქართველი, ყავს არაბი და რატომ? ქართველი ქალები არიან ნამდვილი შეჰერეზადები და მხოლოდ არაბ მამაკაცებს შეუძლიათ ქალებს აჩუქონ 1001 ღამე ყოველთვიურად. ანუ ეს არის ცნობილი ზღაპარი და მე ყოველ დღე ვცხოვრობ ზღაპარში. რამდენი წელია ერთად ხართ? 8 წელია ერთად ვართ. ანუ ის დილას რო იღვიძებს, ის პირველ რიგში ფიქრობს ჩემზე, ჩემს ბედნიერებაზე და მერე საკუთარ თავზე. და ესეთი კაცის ხელში, გინდა იყო შეჰერეზადაც, გინდა იყო საჩუქრები, რომანტიკა, იცი ეს? მაგალითად, 8 წელი ყოველ დღე, ყოველ დილას მიდუღებს ლოგინში ყავას. სანამ ძინავს ყოველ დღე, მიწურავს ნატურალურ წვენებს და როცა ვიღვიძებ, ეს ნატურალური წვენები უკვე მაქვს. საჩუქრები და ყვავილები არა მარტო გაუშვათ რაღაცა დღესასწაულებზე, არამედ ისე ჩვეულებრივად ყოველდღიურ რეჟიმში არის დასასვამი. მაგალითად, მე არ ვრეცხავ ჭურჭელს, იმიტომ რომ ჩემი ქმარი ფიქრობს, რომ ქალის ხელი არის ძალიან ნაზი. ქალის კანი არის ძალიან ნაზი და ზოგადად სამზარეულო და ჭურჭელი ქალის საქმე არ არის. მოდის დამლაგებელი, თუმცა დამლაგებელი ჩვენთან ერთად არ ცხოვრობს, მაგრამ ჩემ ქმარს არ ეზარება თვითონ რეცხვა ჭურჭლის, რომ მე ფრჩხილები და ხელი მქონდეს მოწესრიგებული. და ახლა ეგენი მოკვდებიან. შინაგანი იქნება გოგო. მდგომარეობა. ანუ ფაქტიურად არაბი კაცისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იცი რა არის? მისი ქალი უნდა იყოს ბედნიერი,